ეხლა უშუალოდ რაც შეეხება გალობის შესრულების დროს იმ უნარჩვევებს, რაც დამწყებსაც თუ არა დამწყებსაც თუ პროფესიონალსაც, ვინც ქართულ გალობას, ასე ვთქვათ, ეუფლება, მინდა სასარგებლო რჩევები მივცე იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც დაგროვდა ამ რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში. ეს უშუალოდ ყველაზე კარგად და ნათლად არის, ასე ვთქვათ, აღსაქმელი ეს ბგერა, რომელიც უნდა გამოიცეს, აუცილებლად, ხო? ეს უნდა იყოს ორივე საწყისის მქონე, ანუ რომელიც ქვევიდან დაარტყავს და ზევით მიდის სისივსეში, ანუ მიწიდან ზეცაში. ხო, ანუ ძალიან კარგად არის ეს მეგობრებო ჩამოყალიბებული ზარში, ზარი რო ირეკება, ეს ზარი გვაძლევს ამავე დროს ტონს და გვაძლევს ამავე დროს თუ რა მანერით უნდა შევასრულოთ ჩვენ საგალობლად, მაგალითად პამ, რას ნიშნა? პამ, პაუფალო შეგვიწყალე. ხო? ორდის პამ ბამ ბამ ბა ეხლა ას ნიშნავს და როგორ უნდა მიებას ბგერა ბგერას. ის ერთდროულად უნდა იყოს დამარცვლილიც, ანუ განცალკავებულიც და ამავე დროს უნდა იყოს შეერთებულიც. უფალო შეგვიწყალე. უნდა იყოს ძალიან კონკრეტული და ზუსტად უნდა იყოს აღებული ყველა ბგერის სიმაღლე. ყოველგვარი გლისანდოების, ყოველგვარი ხმის აცურების თუ ჩამოცურების გარეშე უნდა იყოს კონკრეტულად მისი სიმაღლე, ასე ვთქვათ, აღებული. აი ეს რჩევები მინდა გაითვალისწინოს ყველა, ვისაც ეს აინტერესებს. გალობის დროს, ამავე დროს, მეგობრებო, ყოველად შეუძლებელია ტემპის დაგდება. განსაკუთრებული შემთხვევების გარდა, მე გულისხმობ, როდესაც კადენციები ეს ძალიან ესეთი სპეციფიური კადენციები ახასიათებს გარდულად, მაგრამ ამ შემთხვევაში კი, მაგრამ როდესაც ჩვეულებრივ ტროპარ კონდაკები, დინება, მისი საგალობლის დინება აუცილებლად არ უნდა ჩამორჩებოდეს არავითარ შემთხვევაში და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გარბოდეს წინ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მაღლდებოდეს, ანუ ტონალობა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაბლდებოდეს. აი სტატიურ მდგომარეობაში, ანუ ეს სტატიური მდგომარეობა უბრყევი, რომელსაც აქვს გეზი აღებული შემეცნებისა და აი სულიერი ჭვრედისკენ. აი ამ შემთხვევაში, აი ესეთი მდგომარეობა აუჩქარებელი, შეუნელებელი და ეს კონკრეტული ბგერები ხელს უწყობს სწორედ ამ განცდისა და ამ გრძნობის მოპოვებას, რომელიც, ასე ვთქვათ, უნდა საშურველია ყველა ქრისტიანისათვის. ამდენად ეს თან დამარცვლილი, თან გადაბმული, აუჩქარებელი, შეუნელებელი, ასე ვთქვათ, დორე და დინჯი, ოღონდ გულიდან ამოსული სათქმელი აუცილებლად. არ უნდა იყოს ეს ძალიან მისაწყლებული, მინავლებული, უნდა იყოს ცოცხალი ადამიანის გრძნობა მასში გამოხატული და უნდა იყოს ის, ასე ვთქვათ, მოცული ყველანაირი სათნოებითი თვისებებით, რომელიც ადამიანს უნდა გააჩნდეს, მოგზალებაც უნდა იყოს, მტკიცეც უნდა იყოს. ესე სავადრებელი ლოცვის ტექსტები თუა უნდა იყოს ერთგვარი მოგზალება და ასე ვთქვათ, თხოვნითი ამბავი, როდესაც ის არის სამადლობელი და მით უმეტეს სადიდებელი, აქ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, საზეიმო განწყობის გამოხატვა აუცილებელი, იმიტომ რომ უნდა განსხვავდებოდეს სავადრებელი საგალობელი, რა თქმა უნდა, საზეიმო საგალობი. მაგალითად, ერთი და იგივე ხმის აღდგომასთან შესაძ გვაქვს ჩვენ და ერთი და იგივე ხმის, იმავე ხმის უფალო ღაღატყვავით. აი მაგალითად, როგორ უნდა განვასხვაოთ ახლა ეს. უფალო ღაღატყვავ შენ ნამი ისმინე ჩემი. დაუშვათ, მოგზალებულია. მაგრამ თუ გვალობთ აღდგომა უნდა იყოს ზეიმი. იმისათვის რომ შედეგს მივაღწიოთ და წინ წავიდეთ და სამგალობლო მუსიკაში დახელოვნებას მივაღწიოთ, ერთ-ერთი მოკლე სტრატეგიული და ეფექტური არის ის, რომ ჩვენ უნდა ვისმინოთ ეს ძველი ჩანაწერები. სადაც ეს ჩვენი დიდებული წინაპრები, სამწუხაროა, რომ ბევრი არა გვაქვს ჩვენ ასეთ ჩანაწერები, მაგრამ ის რომ განწყობას მივხვდეთ ჩვენ როგორია ეს საეკლესიო გალობისთვის დამახასიათებელი მუსიკალური განწყობა, ამ ჩანაწერებს თუ მოვისმენთ და დავეწაფებით, ჩვენ მივხვდებით, როგორ უნდა შევასრულოთ და
ეს ჩვენ დაგვიცავს ყოველგვარი თვითნებობისა და ყოველგვარი არასწორი, ესე ვთქვათ, ახმებისგან. პირველ რიგში მოსმენები. და რა თქმა უნდა, გზამკვლევი სჭირდება, მასწავლებელი სჭირდება და ჯერჯერობით შეიძლება ბევრი არ ვართ, მაგრამ ვის ვართ, შეგიძლიათ ეს გამოცდილება უშუალოდ გამოიყენოთ, მოგმართოთ, დაუზარებლად ყოველთვის მზად ვართ, რომ ასე ვთქვათ, ეს მცირედი გამოცდილება რაც დააგროვდა, ყველას გავუზიაროთ. და ის თვისებები, რაც ახასიათებს ქართულ გალობას, აი, ბგერი და ბგერაზე მდორე გადასვლა თან დამარცვლილი და აი ეს აუცილებლად უნდა დავიცვათ და ეს იქნება ერთ-ერთი გარანტი ასევე ჩვენი დაოსტატების ქართულ გალობაში.